მოგესალმებით. თქვენ უყურებთ გამოშვებას Top News. 78 მომხრე და 25 წინააღმდეგი პარლამენტმა ალტერნატიული კანონპროექტი ჩააგდო და რუსული კანონის განხილვა გააგრძელა. სხდომის თავმჯდომარის განმარტებით საჭიროების შემთხვევაში კანონის განხილვა შესაძლოა ხვალაც გაგრძელდეს. განხილვის პარალელურად უკვე მეორე დღეა პარლამენტის მიმდებარედ მოქალაქეები მშვიდობიან აქციას მართავენ. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებული ინფორმაციით, გუშინ გამართული აქციის მონაწილეებს პარლამენტის შენობაზე წრის შემორტყმის საშუალება წინა წლების გამოცდილების გათვალისწინებით არ მისცეს. გუშინდელ აქციაზე 14 მოქალაქე დააკავეს, ხოლო დაშავდა ერთი შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელი. დღესვე ოპოზიციონერმა დეპუტატმა ანა ნაცლიშვილმა შალვა პაპუაშვილს ევროსაბჭოს ადამიანის უფლებათა უმაღლესი კომისრისგან მიღებული წერილი შეახსენა, რომელიც ნაცლიშვილის თქმით გასულ კვირას მიიღო, თუმცა პაპუაშვილმა დამალა. სრულიად შემთხვევით ჩემთვის ცნობილი გახდა ოფიციალური დოკუმენტის შესახებ, რომელიც რამდენიმე დღის წინ თქვენ გამოგეგზავნათ. გამოგეგზავნათ ევროსაბჭოს ადამიანის უფლებათა უმაღლესი კომისრის ხრიდან, სადაც შეფასებულია ეს კანონი და სადაც მითითებაა, რომ ეს კანონი არამხოლოდ ევროკავშირის პრინციპებს ეწინააღმდეგება, სადაც გვინდა რომ გავწევრიანდეთ, არამედ სადაც უკვე გაწევრიანებული ვართ ევროსაბჭომის ფუნდამენტურ პრინციპებსაც ეწინააღმდეგება და არღვევს. და მითითებული არის იმ გადაწყვეტილებაზე სტრასბურგის სასამართლოსი, რომელიც შეეხებოდა პუტინის რუსულ კანონს. შემთხვევითი არ არის მითითება სწორედ რუსულ კანონთან მიმართებაში გამოტანილ გადაწყვეტილებას. მე მაქვს კითხვა, ბატონო შალვა, ამ წერილის ბოლოს ვკითხულობთ თხოვნას და მომართვას თქვენი მისამართით, რომ ეს ოფიციალური დოკუმენტი გაგეცნოთ და მიგეწოდებინათ საქართველოს პარლამენტის თითოეული წევრისთვის. მიკვირს ძალიან, გამჭვირვალობის კანონზე ლაპარაკობთ, გამჭვირვალობის და ინფორმაციას მალავთ ოფიციალური შეფასების შესახებ, რომელიც მოგივიდათ თქვენ როგორც პარლამენტის თავმჯდომარეს და არა როგორც პარტმუშაკს. და უნდა გაგეცნოთ ის, როგორც ფართო საზოგადოებისთვის, ასევე საკომიტეტო განხილვაზე უნდა გამოტანილიყო ეს შეფასება და ასევე მოგხსნოდა ჩვენ თითოეულ დეპუტატს, რატომ დამალეთ უმნიშვნელოვანესი საერთაშორისო შეფასება? ეს არის თქვენი გამჭვირვალობის სტანდარტი? ჟურნალისტიკის რესურს ცენტრის ხელმძღვანელმა ნათია კუპრაშვილმა რუსული კანონის განხილვისას ისაუბრა კონკრეტულ და საველდებულო მექანიზმებზე, რითაც მედია ორგანიზაციების სხვადასხვა სტრუქტურებში კვარტალურად აბარებენ ფინანსურ ანგარიშს, როგორც შემოსავლებთან, ისე ხარჯებთან დაკავშირებით. დღეს რომ აქ ონლაინ მედიები არ არიან, ეს უკვე არის კანონის მოქმედება, დისკრიმინაციული მიდგომა ამ მედია საშუალებების მიმართ. ისინი აქ უნდა ყოფილიყვნენ არამხოლოდ იმიტომ, რომ მათ გაშუქების უფლება აქვთ, ეს არის მათი გამოხატვის საწინააღმდეგოდ, არამედ იმიტომ, რომ ეს კანონი მათ ეხება და წარმოდგენილ დოკუმენტებში ჩანს, რომ არც ერთ სექტორთან, რომელსაც ეხება ეს კანონი, კანონმდებლებს არ გაუვლიათ კონსულტაციები. მათ აქვთ უფლება დემოკრატიულ სახელმწიფოში ჩაერთონ განხილვებში. სწორედ ამიტომ დღევანდელი პროცესი, ახლა მე რომელშიც მონაწილეობ, არის არადემოკრატიული და არის შესაბამისად არის ავტორიტარული და რუსული. ამიტომ არის წმინდა რუსული პროცესი, რომელშიც მონაწილეობ. არის თუ არა ეს არადემოკრატიული, რომ ისინი, რომლებსაც ეხებათ კანონი, არ ეძლევათ საშუალება მიიღონ მონაწილეობა კანონის განხილვაში? მეორე ნაწილი. მე ვარ რეგიონული ტელევიზიების წარმოკითხვა მაქვს და მიხარია, რომ წეღან ვცდილობდი ამ კითხვის დასმას, როცა ფინანსთა სამინისტროს წარმომადგენლები საუბრობდნენ. მაუწყებლობის შესახებ კანონი მოქმედებს ამ ქვეყანაში, რომელიც გვავალდებულებს, მე იმის ხაზგასმამდე რომ არ არის ნებაყოფლობითი ჩვენი გამჭვირვალობა, მაუწყებლობის შესახებ კანონი მეცხრე თავი ანგარიშვალდებულების გვავალდებულებს ყოველ კვარტალში ერთხელ დეტალურად წარვადგინოთ მაუწყებლებმა, როგორ ჩვენი შემოსავლები ქვეყნების ჩაშლით. ეხლა შეგიძლიათ ნახოთ კომუნიკაციების ეროვნული კომისიის გვერდზე, რომელიც კანონის საფუძველზე აქვეყნებს ამ რეესტრს, რომელი ქვეყნა რა გვერიცხება, ისე ხარჯვითი ნაწილი. კანონით გვევალდებულება. მაშინ რატომ გჭირდება? კიდევ რა გამჭვირვალობა გჭირდება ჩვენი მაუწყებლების? თუ შეიძლება ამაზე რომ გამცეთ პასუხი. საქართველოს პარტნიორი ქვეყნების და ორგანიზაციების შეფასებით ეს კანონი ხელშეუშლის ქვეყნის ევროინტეგრაციას. მართველი პარტია კი ამტკიცებს, რომ ეს ევროპულია და უცხოური ძალის გამტარებელთა გამოვლენას ემსახურება. ახლა კი ტრადიციულად გიტოვებთ ამბებს ოკეანეს მიღმა. მეტი და დეტალური ინფორმაციისთვის ეწვიეთ ჩვენს ვებგვერდს toktv.gr და Facebook გვერდს toktv. გმადლობთ, რომ გვიყურებთ. ხვალამდე. Thank you.
Criminalten brzola ertertii cu întrebări șoris romelit New York și chatarabul primary ze musulmani mșcăule măsăcutar prioritate șoris de așaheles. New York este mutxore ba goldalim romel mătșahis gamăcena ari suruat cuarum tăuzu sabtxod argrdznops. Când stăm acum arsăbops energie de activă ba romelit acam de ari orugurt imadamian și vint șeitul ba cei din ostana șaule asebe mătșii visat damna șavai biseșinia. Am învățat Emi Pelletieri, am văzut că Dana Shalton, dacă au șirabit ce-și pot apis ca muahla u propriul trilops, imaze tu sad sa vide sta sadara. Metrotiu Sabtho, doar vicirom criminal ma moimat, ama sa halian bebidan vikep. Iradat arșev strebi, doar vicirom arsebobs, magram, imaze tu snobrom tup trilat, pasuhis peblovit movic cevi da gargoyle situație, stavi da navicilep, gargat viknebi. Amărceau nepsi Trumpi tăuș că anunțează dat asregis candidată tărmoat gen Romelits pirobaște from cazul irab sat gilobriu poliției. Iți găsesc urast New York și îmi copăvădă rodesat ertertia pizzeri magles. Ești unda ceva cerut, că anunța dat asreg sunda dau brundet. Beuri ram schuana ira dunda gawa ketot. Radganes agar mușaups. Miuhedavat imisarom FBI suahlesi monetseme bi aqvenebs rom zala dobrivi danashauli sheertebul shtatebshi gasul tsels mteli kveqnis mashtabit rogorc did ise patara khalakebshi shemtsirda gasul tveshi Harvardisa da Caps Harrisis gamokitkhva mains aqvena rom amerikeli amomrchevlebi danashaulisa da narkotikebis temebs kveqnis mtavar problemebs shoris ganixilamen da imaze upro mnishnolovnad miichneven vidre jandatsvas terorizmsa da klimatis tsvrilebas. Biden's criminalist შემცირებული მონაცემები თავისი ადმინისტრაციის წარმატების მაგალითად მოხავს. Მისი კამპანია კი ტრამპის თავდასხმებს კრიმინალთან დაკავშირებით 6 იანვრის მოვლენების შეხსენებით პასუხობს, რომლის დროსაც ტრამპის მომხრეები კაპიტოლიუმში შეიჭრნენ. ბაიდენის კამპანიის ერთ-ერთ ღონისძიებაში ის სამართალდამცავებით მონაწილეობდნენ, რომლებიც იმ დღეს კაპიტოლიუმში იმყოფებოდნენ. Gamutsnoba ar sčirdeba imas tu rada emarteba chvens demokratias da konstitutsias. Tu kvav Trumps airchven. Is amas gveubneba, gvachvenebs. 6 yanvari amis mkholod repeticias da emsgavseba. Tu ki chven wer davekrdnobit Trumpis momkhre respublikelebs, rom daitsvan konstitutsia, radgan isinits kanonis, tsesrigisa da kanonis uzenaesobis tsinaagdeg tsavidren. Bidenis campania și amboben rom Trumpis moț o debebi canonisa dat esrigis șesaheb misi criminaluri sakmebi ticrdileba Trumpiki ambobs rom es sakmebi arčevnebši čareva iaragat gceuli sasamartlo sistemism hridan. Okay, thank you very much.